ერთ ჩემს კომენტარს გადავაწყდი. ერთი ადამიანი მიკომენტარებდა, რომ რა არისო, ყველაფერი ძნელიაო და ადვილი რა არის გითხარიო. რა თქმა უნდა, გეტყვი ადვილი რაც არის. ადვილია იყო უპასუხისმგებლო. ადვილია არ გამოხატოს სითბო. ადვილია იყო უყურადღებო. ადვილია ადამიანებს ატკინო გული. ადვილია არ გაგაცდეს შენი გარშემო ადამიანების სიყვარული. რთული, როგორც ასეთი ყველაფერი დანარჩენი. რასაც ჩვენ ვიბრძვით. ყველა საღადმოაზროვნე ადამიანი, რომ შეინარჩუნოს სიკეთე, სიყვარული ხალხის მიმართ, ერთმანეთის მიმართ, ადამიანების მიმართ, ძალიან რთულია. ძალიან რთულია ყველასთან იყო, ძალიან რთულია ყველას გვერდით იყო, ძალიან რთულია ყველას დაუდგე მორალურად, ფიზიკურად გვერდში, როცა შეიძლება შენ გჭირდებოდეს ეს. ძალიან რთულია ყველას მოეწონო, ძალიან რთულია. ყველას ვერ მოეწონებთ. და არც ეგეთი ადვილი არ არის. ადვილი ყველაფერი ცუდი, რაც შეიძლება ადამიანს დამართოს ან სამყაროს, ადვილია. ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება ადამიანს დამართოს ან სამყაროს, ან საკუთარ თავს, ძალიან რთულია. თუნდაც ელემენტარულია აიღეთ ფორმაში ყოფნა. დილით ადრე გაღვიძება, ვარჯიში, ადამიანების მიმართ სითბოს გამოხატვა, ადვილია? გეადვილება? მაშინ რატო არ გამოხატავ თუ გეადვილება? ძალიან რთულია. საკუთარი თავი რო იყო ის კი რთულია. იმიტომ რომ ხალხს ეგეც არ შეუძლია. უბრალოდ იყვნენ ისინი, ვინც არიან. ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის, იმას მოვეწონები, ამას არ მოვეწონები. უბრალოდ იყავით ის რაც ხართ. თუ ადამიანის გულში სიკეთე და სიყვარული არ არის, რაც არ უნდა ეცადოს, ის ვერანაირად ვერ გარდაიქმნება კარგისკენ. მინახი ადამიანები სულით ბოროტები არიან, იმათ არაფერი არ ეშველებათ. არ ვიცი, იმედია ოდესმე გაუნათდებათ გონება და გადმოვლენ სინათლეს მხარეს. იცით რა არის ყველაზე რთული? და როდის ხვდები, რომ სამყაროში ყველაფერი ამაოა, როცა მოკოდები. აი, როცა მოკოდები ადამიანი ხორციელად. მაშინ ხვდები ყველაფერი რა ძირფასია, რაც კი გაგაჩნია. და რასაც არაფასებ. ეხლა რაც გაგაჩნია და რო არაფასებ. როდესაც შენი ცხოვრება პიკს მიდის და რაღაცა სრულდება ერთი. ესე დავაქვათ, ერთი კარი დაიხურა და მეორე გაიღო. აი მაშინ ხვდები რა ხდებოდა იმ კარებში უკან, რომელიც დაიხურა. კარებში რა ოთახში, სამყაროში, არ აქვს მნიშვნელობა რაში. რა ხდებოდა, როგორი სიტუაცია იყო, რა მდგომარეობა იყო. აი ამ ყველაფერს მე ეიაზრებ და მე აფასებ, სანამ არ დახურავ კარებს, სანამ არ დასრულდება რაღაცა, მანამდე ვერ გაიაზრებ. ასე რომ უნდა იყოთ ყოველთვის კარგები, უნდა ეცადოთ რომ იყოთ კარგები, რომ ყველანაირად თქვენი ესე თქვათ დაგროვილი ცხოვრებისეული გამოცდილება, ცხოვრებისეული სიკეთე ყოველთვის აისახოს მომავალში, თქვენს მომავალზე. იმიტომ რომ აუცილებლად დაგიბრუნდებათ ეს ყველაფერი უკან. აუცილებლად დაგიბრუნდებათ. თავარი ამის გჯეროდეს და გწამდეს. ამ ყველაფრის წარმატებას გიცურებ სულ ყველას.